ეთნოგრაფიული მუზეუმი ქართული ღვინის ფესტივალს მასპინძლობს. ფესტივალის მიზანი ქართული ღვინის პოპულარიზაცია. ღონისძიებაზე მოწვეული არიან უცხოელი ჟურნალისტები, სხვადასხვა ქვეყნის 50-მდე მედია საშუალების წარმომადგენელი. ქართულ ღვინოზე მასალებს საქართველოსთან გამგზავრების შემდეგ მოამზადებს. ჩემი კოლეგა სოფო ხუციშვილი აშუქებს ქართული ღვინის ფესტივალს. სოფო, რომელი ღვინოების დაგემოვნების საშუალება მიეცათ სტუმრებს? ქართული ღვინის ფესტივალზე წარმოდგენილია სხვადასხვა სახის ღვინოები. საქართველოს სხვადასხვა კუთხეების მიხედვით აქ მოსულ სტუმრებს საშუალება აქვთ დააგემონ როგორც ქვევრის ღვინო, ასევე გასენჯონ ქართული ჭაჭა და გაეცნონ ქართული ღვინის დამზადების ტექნოლოგიებს. გარდა მოწვეული სტუმრებისაც ცნობადი სახეებისა ამ ღვინის ფესტივალს ესწრებიან უცხოეთიდან მოწვეული ჟურნალისტები. აქ იმყოფება 50-მდე ჟურნალისტი, რომელიც სპეციალურად ღვინის ფესტივალისათვის ჩამოვიდა როგორც ევროპიდან, ასევე პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან. ისინი დააგემონებენ ქართულ ღვინოს, თუმცა ქართული ღვინის გარდა ისინი ასევე დააგემონებენ ქართულ ნაციონალურ კერძებს და გაეცნობიან დააგემონებენ ასევე ყოველ სხვადასხვა სახეობას. უკვე საკუთარ ქვეყნებში დაბრუნების შემდეგ კი მოამზადებენ ქართული ღვინისა და ქართული ნაციონალური კერძების შესახებ სტატიებსა და რეპორტაჟებს. ეს არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ორგანიზებული ღონისძიება, რომლის მთავარი მიზანი ქართული ღვინის პოპულარიზაცია. აქ ვართ 50 ჟურნალისტი, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოვედით, რათა ქართულ კულტურას გავეცნოთ და დავაგემოვნოთ თქვენი ღვინო. თუმცა ჩვენი ვიზიტი მხოლოდ ტურისტულ ხასიათს არ ატარებს. ჩვენ მოვამზადებთ რეპორტაჟებს, სტატიებს და ფილმებს, იმიტომ რომ რაც აქ ვნახეთ, მთელ მსოფლიოს მოუყვეთ. საქართველოში აქამდე ცნა მყოფი ვარ, თუმცა ეთნოგრაფიულ მუზეუმში და ასეთ ვითარებაში პირველად მოვხვდი. გამოუცა ქართულმა სტუმართმოყვარეობამ. ყველა კუთხეს აქვს თავისი დამახასიათებელი მასპინძლობის სტილი. არ შემიძლია არ აღვნიშნო მღვინის გარდა ძალიან მომეწონა თქვენი ყველიც. ყველა კუთხეს როგორც საქართველოში ისე აქვს თავისი ღვინოები, ამის გამო შეიძლება ისეთი ადგილი, სადაც თითოეულ კუთხის ღვინო შესაძლებელია დააჭრისტიკო იმ ადგილას, სადაც რეგიონიდანაც არის, სადაც იმყოფება 55-ზე მეტი ჟურნალისტი 7 ქვეყნიდან. და ისინი მოივლენ 3 დღის განმავლობაში ყველა იმ ღვინის ქარხანებს და ეს ჟურნალისტები არიან ყველაზე ცნობილი ჟურნალისტები იმ ქვეყნებში, რომელ ქვეყნებში არის დღეს საქართველოს პარტნიორები. გამანდალ, დღეს ხდება ქართული ღვინის და კულინარის პოპულარიზაცია, რაც მნიშვნელოვანი პროდუქტია საქართველოსთვის, გამორჩეული, რისთვისაც ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდის და უფრო მეტის ჩამოვა მომავალში. გამანდალ, დღეს ჩამოსულები არიან წამყვანი, ასე ვთქვათ, ამ სფეროში ჟურნალისტები, რომლებიც შემდგომში გააშუქებენ და დაწერენ ქართულ კულინარიაზე, ქართულ ღვინოს და რა თქმა უნდა ეს გამოიწვევს უფრო მეტ პოპულარიზაციას ამ პროდუქტის და მეორეს კი უფრო მეტ ტურისტ საქართველოში. ყველი ჟურნალისტები საქართველოში დარჩებიან 3 დღის განმავლობაში. ისინი ამ ხნის განმავლობაში ეწევიან როგორც რეგიონებს და ეწევიან სხვადასხვა ოჯახებს და იქ დააგემოვნებენ ქართულ ღვინოს, ასევე ისინი მივლენ და გაეცნობიან ქარხნებს, ადგილობრივი წარმოების ქარხნებს და დააგემოვნებენ ადგილზე ქართულ ღვინოს. ეთნოგრაფიულ მუზეუმში მიმდინარე ღვინის ფესტივალის შესახებ სოფო ხუციშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.